ჯერ პენჯიმ თავაზებას იქნება მიღებული მართლა ეკონომიკურ ლოგიკას ამ გადაწყვეტილების. უბრალოდ გამიგონია, როდესაც საერთოდ გადაწყვეტილებებს ელაპარაკი რაღაც ფისკალურ ეფექტზე, შესაძლოა რაღი მოსაზრებები არსებობს. სადაც კონკრეტულად ერთობის თავის წარმოადგენს და შეიძლება ხომ არა. განიხილოთ თუ არა ამ ასე თქვა ცვლილებას, როგორც რაღი ფისკალური ეფექტის მაგარი ყოს ეს ერთი და რა ფაქტორების გათვალისწინებით ვშოვმე ამ შეკითხვას. ჩვენ მოვიშვით სხვადასხვა ციფრები, ქალთობრივი კეთილმას თუ რაღაც არათანმიმდევრობის ელემენტი ამაში იყო, ანუ იქ ხონა თქვამი რომ გაიყიდება 10-15% IPO-ს მეშვეობით ლონდონის საფონდო ბირჟაზე, მაგალითად ეკონომიკის მინისტრო თქვა რომ გაიყიდება პაკეტი, რომელიც არ იქნება საკონტროლო, ანუ სახელმწიფო საკონტროლო პაკეტს დაედო. ასეთ შემთხვევაში რა ფისკალურ ეფექტზე შეიძლება ლაპარაკი, ანუ აქ რეალურად გამოდის რომ ფლობელის ცვლილებაზე არ არის ლაპარაკი, უბრალოდ შემოვა არასაკონტროლო პაკეტის ფლობელი თანამფლობელი, ხო, რეალურად ასეთი რამ გამოდის, ანუ ამ შემთხვევაში რა შეიძლება ველოდოთ. და შეიძლება სიიდან ამოღება არ ამოღებას, მე გადავხედი შეიძლება შეიცვალო. გასადენი იყო ამოღებული უკვე, მაგრამ კლავარი უკვე მდებარეობს გაყიდოს მაგალითად სკოლები და უმაღლესი სასწავლებლები. აი რატო შეიძლება ის გაიყიდოს და რატო არ შეიძლება ესენი გაიყიდოს, ამ ისალოგიკაა მაგალითად. შეიძლება აი ერთი და აღმოჩნდა თან შემოთავაზებას რომ ეკონომიკურ აქ იქნება რომ ეკონომიკურ საკითხებს თქვენ მიიღებთ აუდიტორიის ანდოსი და სხვა აუდიტორიის ნარჩევებს ამ პლუსზე და მინუსზე ეკონომიკურ ფაქტორებს. მე ასეთი კითხვა მაქვს. რამდენად ხართ თქვენ მზად რომ უზრუნველყოთ გამყინვარებულ ამ პრივატიზაციის პროცესის იმისათვის რომ დაინტერესებულმა საზოგადოებამ სწორი რჩევა მოგცეთ ამ პლუსთან მინუსთან შედარებით და კიდევ პრეცედენტს რაღაც ფიგურის ვირუსის წყალთან მიმართებაში ჩვენ ორი წელი ვცდილობ ორი პროფილის შეკრულება და ეს შეკრულება არის დაფარული მიუხედავად იმისა რომ ჩვენ მოვიპოვეთ ეს შეკრულება საჯაროში აღმოჩნდა და სხვადასხვა ბატონი ვახტანგ ბალავაძე წინა საარჩევნო შეხვედრები როდესაც იყო თვითმმართველობის ნამბზანა ეს ინტერვიუში რომ არა შეკრულება დაფარულიო ალბათ არასწორია ის მიმართავთ ჩვენ ორი წელი გვაქვს სასამართლო ეს შეკრულება მოიპოვოთ და ბოლოს საჯარო რეჟიმში აღმოჩნდა სულეთ შემთხვევით ნახეთ ისა და ძირითადი მიზეზი რაც ეს დაბიულად ჩანს არის ის რომ 100 მილიონი დოლარი არის განსხვავება ხელშეკრულებასა და პრეზიდენტის ზანებულებით იმ ვალდებულებებს შორის რაც ამ ინვესტორს აკისრია ჩვენ ვერასოდეს ვერ მოიგოთ სხვა ობიექტებს ვარციხე ჰესის ხელშეკრულება ასე მიდის განუწყვეტელი დავა. ასევე ჭიათურ მანგანოვის ხელშეკრულება, როდესაც ეკონომიკის სამინისტრო და მოგვიგო ეს სამართლო დავა იმ მოტივით, რომ მათ დაამტკიცეს, რომ ეკონომიკის სამინისტროს არ გაუყიდია ეს ჭიათურ მანგანოვი და საერთოდ არც ისე გაიყიდა თუ არა. მიუხედავად იმისა, რომ ღია ეთერში მაშინდელი მარველაზე მოაწერა ხელი მათ სასამართლოს უცხოეს ჟურნალისტების შეცდომას. და ასე შემდეგ, რამდენად ხართ საქმე ამ შემთხვევაში უზრუნველყოთ ამ პრივატიზაციის დაბალობას? და კიდევ ერთი კითხვა თუ შეიძლება. ხშირად ამბობენ ხოლმე რომ სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის წარმოადგენს ესა თუ ის ქმედება, აი როგორ ხდება დეფინიცია, როგორ რადგენთ რომ ესა თუ ის ქმედება, ესა თუ ის პროექტი არის სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის და თუ არ არის სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის? აქაც თუნებას მომცენ ერთ მაგალითს ვიტყვი კიდე. თბილისში შემოვიდა კინიქსის პროექტი. გვიმტკიცებენ რომ ნება კი რა ხარვეზები აქვს, შენებლობის ნებართვასთან დაკავშირებით ასე შემდეგ გარემოსაცვით თვალსაზრისით, მაგრამ ეს არის სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა. თუმცა რას ნიშნავს სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა? როდესაც რითი ასაბუთებენ რომ გარშემო თბილისის შემოვლა კინიქსის არის სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა, ხოლო ის რომ საფრთხე ექნება თბილისის მთლიანად წყლით მომარაგებას, ეს არ არის სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა. ეს როგორ ხდება სასწორის კინაზე დადება ხოლმე, როდესაც ხდება გადაწყვეტა? კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, ამ მაგისტრალით შეიძლება სხიფათი შეექმნას არამხოლოდ თბილისის წყალსაცავს, როგორც არის ეს ნებართვაწმული ნებართვაში, მაგრამ გავცემთ იმიტომ, რომ სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა არის ასე წერილი. არამედ სხიფათი შეიძლება შეექმნას ჟინვალიდან მომავალი წყალმომარაგებასაც, რაც საერთოდ სანებართო დოკუმენტაციაში არ არის აღნიშნული. ერთსაც გადაკვეცდა მეორეც, ერთზე არის საუბარი, მეორეზე არ არის. აი, კითხვა შეიძლება ცოტა გამიძოდოთ, მოდით, როგორ ხდება დეფინიცია, იდენტიფიცირება, რა არის სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა და რა არა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა. და კიდევ ერთი, მე პოლიტიკა არ მიყვარს და ყველასთან გოდიში, მაგრამ ვარენტი პატრიოტს არ აქვს პოლიტიკოსებს, სხვა პროფესიის ხალხი მირჩევნია, მაგრამ ამ პოლიტიკური ხალხი ერთერი რაღაც შეიძლება ის კითხვა, რომ დავწერ დავსვამ ესეთი კითხვას, რომ
ბატონი მიხელსა როდესაც არა მე როდესაც მე ხარ მე ხარ საწყედა და არა პოლიტიკოსები წვეტენ რა საქმეს და ხო ფოტო ამიტომაც ხოდა ამიტომაც რახან პოლიტიკა და ზოგადად ბატონი მიხელსა რაში როდესაც იყო საკრებულოს თავმჯდომარე მან ძანა მაგიტობა მიუსადები თუ გაყიდა საქართველოს თავმჯდომარე მე გინდა პოლიტიკოსები იმაში შევიდეს რა ნატოში შევიდეს და გინდა მასე გაყრიდე მე წვეტენ და ამის მე რა შეიძლება სხვა წესზე სამონარები ჩვენ ის ფეისბუქიდან გავხსნით მე სხვადასხვა ტელევიზიაში მოხდა მაგრამ აი ამაზე თუ შეიძლება კომენტარი კიდე ბატონკი, რატო დატოვეთ თუ შეიძლება რომ ვთქვათ? გასპრომთან პრობლემა არა, ინიციატორი თulis რომ გასპრომმა რო იყიდოს აღნიშნული გასადენი, მას პრობლემა არა აქვს, რითაც ადასტურებს რომ ფაქტიურად დამკვეთი არის გასპრომი. რაზე ხომ შეიძლება დისკუსიის განძებოს. თქვენ მაინც რა პრეტენზიები ჰქონდა ძირითადად და რა კითხვების დასმას აპირებთ? ანუ აი ამ დისკუსია ეს არ არის ორი სიტყვით სათქმელი. ამაზე საჯარო დისკუსია გაგზავნე რომ მაშინ ვისაუბროთ. თქვენი აზრით აი მაინც გადამწყვეტი რა არის? ანუ აქ ამ შემთხვევაში საკონტროლო პაკეტი თქვენი აზრით არის თუ არა გადამწყვეტი? აქ არ არის საკონტროლო პაკეტი, ეს ძალიან გრძელი თემა, ორი სიტყვით აბა როგორ გითხრათ რა. აი თავი პრობლემა მაინც თქვენ პრობლემა არა აქვს, რაზე ველაპარაკო ეგეთ ადამიანს რა. ალბათ საუბარია იმაზე რომ საკონტროლო ანუ 10-15% კრემლი თქვენ იცით რა რეკორდს რო მე? ხო, ცხადია. და ხელისუფლება ამბობს რომ კრემლთან პრობლემა არა აქვს. ხოდემ ზათარი კრემლს ჩააბარო საქართველოს, ახლა რაზე ველაპარაკო მამაში? საქართველოს გეოპოლიტიკური ფუნქცია ჩააბარო კრემლს ამასაც ინიციატორი. რაზე ველაპარაკო?